ახალი მემარჯვენეების საარჩევნო შეხვედრებს განაგრძობენ. მანანა ნაჭყებია დღეს გარდაბნის რაიონში მაჟორიტარობის კანდიდატ სოსო ივანაურთან ერთად გარდაბნის რაიონის სოფელ მუხროვანის მოსახლეობას შეხვდა და საარჩევნო გეგმები წარადგინა. პარტიის წევრები ადგილობრივების პრობლემით დაინტერესდნენ და მათი გადაჭრის გზებზე ისაუბრეს. უფასო ჯანდაცვა, სოფლის მეურნეობა და მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურა შეხვედრის დროს საუბრის მთავარი თემები იყო. ახალი მემარჯვენეების პოზიცია, რომ მომავალი 4 წლის განმავლობაში ქვეყნის და ხელისუფლების პრიორიტეტი უნდა გახდეს სოფელი და სოფლადგომარეობის გამოსწორება არის აბსოლუტურად სწორი და მართლაც 4 წლის განმავლობაში უნდა მოხდეს სერიოზული ფინანსური სახსრების გამოყოფა იმისთვის, რომ მუხროვანის მსგავსი სოფლების პრობლემა მოვარდეს. ბატონი დავითის და მთლიანად ჩვენი პარტიის ძალისხმევა ის, რომ სოფელი დაუბრუნდეს თავის ძირძელ ტრადიციულ ტრადიციებს და სოფელი სოფლად იქცეს, რომ სოფელი ყოფილი საზღვრები სოფლის საზღვრებში უნდა აღსდგეს, ეს ჩვენ ადრევე ქონა ნაფიქრალი და ასე წვიმა რომ გაგეთეს დღეს. საწყავი არხები არ გვაქვს, დასალევი წლები არ გვაქვს და ყველაზე მთავარი ამასთან ერთად დასაძორები არ აქვს. სოფელს ბევრი ძროხა ყავს და საძორები ძროხა რო წაიყვანოს საძორად არ არის.